Սեպտեմբերში ամերիկის შეერთებულმა შტატებმა დაასანქცირა რუსეთის რამდენიმე მოქალაქე, მათ შორის პროპაგანდისტული მედიის მთავარი რედაქტორი მარგარიტა სიმონიანი, იმის გამო, რომ ისინი ცდილობდნენ საინფორმაციო ოპერაციების გავრცელებას და დეზინფორმაციის გავრცელებას ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნების წინ. და ამერიკის სამომრჩეველზე და მოქალაქეებზე გავლენის მოხდენას არჩევნების წინ. ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა ასევე განაცხადა, რომ მათ წაშალეს და გააუქმეს 30-მდე ვებსაიტი, რომელიც იმართებოდა რუსეთიდან და ინგლისურ ენაზე ავრცელებდა დეზინფორმაციას ამერიკაში. ეს ოპერაცია არის ცნობილი როგორც ოპერაცია დოპელგანგერი და არის რუსეთიდან მართული ყველაზე მსხვილი მასშტაბური საინფორმაციო ოპერაცია, რომელიც დასავლეთის წინააღმდეგ არის მიმართული. ეს ოპერაცია დაახლოებით დაიწყო 2022 წელს და ამ რამდენიმე წლის მანძილზე უკვე რამდენიმე ტალღა წაიშალა ამ ოპერაციის. ეს საიტები ძირითადად ახდენენ ცნობილი მედია საიტების კლონირებას, მათი ლოგოების და სტილის მითვისებას და მომხმარებელს ეგონა, რომ ისინი ინფორმაციას იღებდნენ მათთვის სანდო და ნაცნობი მედია ვებგვერდებიდან, თუმცა რეალურად ინფორმაცია და ეს საიტებიც იმართებოდა რუსეთიდან. ამ ქსელში შემავალი ერთ-ერთი საიტი დეზინფორმაციას საქართველოს წინააღმდეგაც ავრცელებდა, მათ შორის ბოლოდროინდელი პროტესტების წინააღმდეგ და ატყუებდა საქართველოს მოქალაქეებს, თითქოს დასავლეთი ცდილობდა საქართველოში რევოლუციას და გადატრიალებას. როგორც წესი, ამ ქსელს ახლავს ყალბი ანგარიშები და ამერიკის მოქალაქეებისთვის ეს ანგარიშები ძირითადად მოქმედებდნენ ტვიტერზე, ასეთ ყალბ ანგარიშებს ეწოდებოდა გამავრცელებელი ანგარიშები. თუმცა ასევე ისინი მიმართავდნენ ისეთ ოპერაციას, რომელიც არის ცნობილი ინფორმაციის გათეთრების სახელით. ასეთ დროს ამ ყალბის საიტების გამოყენება ხდებოდა ცნობილი მედიების მიერ როგორც წყაროდ და ხდებოდა ამ ტიპის საიტების ნორმალიზება საინფორმაციო სივრცეში. სწორედ ასეთი ტიპის საიტების ქსელი წაშალა ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა და თქვა, რომ რუსეთი კვლავ ცდილობდა ნოემბერში დაგეგმილი საპრეზიდენტო არჩევნების წინ არჩევნებში ჩარევას და ამერიკელი ამომრჩევლის წინააღმდეგ მოქმედებას.